მე სულ სხვა ომს ვხედავ და ეს ომი რა ომს ხედავთ? ისრაელი, ამერიკა აუცილებლად დაარტყავს ირანს. და ის ირანი, რასაც ანუ აკეთებს ამ ატომს და კიდევ სხვა იარაღს, ის ტყუის, როცა აცხადებს, რომ მას სამშვიდობო მისიისთვის სჭირდება. ირანმა ძალიან კარგად იცის და ანალიზებს აკეთებენ, რა თქმა უნდა, მათი პოლიტიკოსებიც, რა ხდება მსოფლიოში, აი როგორი ვითარებაა რაღაც და კი თავდაცვის მიზნით მათ ჭირდებათ, ასეთივე თავდასხმის მიზნითაც. და ეს მე 93 წელს დავწერე, რომ ირანი გულია გაერთიანებისა მუსულმანებისა და ამიტომ ფრთხილად მსოფლიო უნდა იყოს ფრთხილად. ეს ომი გარდაუვალია, ასე მესამე მსოფლიო ომი დავარქვი. მუსლიმები ძლიერდებიან. ანუ მესამე მსოფლიო ომის პერსპექტივა 2012 წელს ისევ დღის წესრიგში იქნება. დღის წესრიგშია, აუცილებლად ის დღესაც დღის წესრიგშია, იცით? აი როდის დაარტყავს ეს კაცმა არ იცის, გამიგეთ? ეხლა მე ყოველთვის აღვნიშნავ, რომ დროს მე ვერ ვხედავ. დრო არ არსებობს კოსმიურ სივრცეში, იმიტომ რომ 92-ში რას 87 წელში რაც დამინახეთ დაუშვათ, ის დღეს სრულდება.